საღამოს პრაქტიკა. და აი ეხლა კიდევ ერთი მშვენიერი დღე დასრულდა. მოდით გავისეირნოთ, რა მოხდა ყველაზე ნათელი დღევანდელ დღეს. ასევე გავიხსენოთ ყველაზე ემოციონალური ბედნიერების შეგრძნება. რაც დღეს განიცადე, მოდი გავიხსენოთ და გავამრავლოთ ეს ბედნიერების შეგრძნება პირდაპირ ეხლა. და კიდევ შეიძლება დღის განმავლობაში შენ ქონდა სხვა სიტუაციები, სადაც შეიძლება შენ მოგიხდა ჩაფიქრება, დასევდიანება, ცოტაც გაცხარება, მიეცინება, ეს მომენტებიც არსებობდა შენ ცხოვრებაში. და ეხლა იმის გათვალისწინებით, რომ დღე უკვე გავიდა, ამოისუნთქე დაძაბულობა იმ სიტუაციების, რომელმაც შენ ცოტა დაგამწუხრა. და ეთითელ ჩასუნთქვამ მოგიტანა სუბუქი მდგომარეობა, გაელვება ცხოვრების თითეული წამის. ბევრი ადამიანი ხომ ავლებს ჩვენთვის მას, რაც არ უნდათ გამოხატონ. სამყარო კი ასე გვაძლევს გაკვეთილებს ახლობლების სახით და აბალანსებს ჩვენს ჰარმონიულ განვითარებას. ყველაფრის ამის გაგებით, ამოისუნთქე მოდუნდი, წარმოიდგინე, რომ ეხლა შენი სხეული შენ გისმენს ისე, როგორც არასდროს, და დუმდება შენი ერთი ბრძანებითაც. და ჩვენ ვიძლევით ბრძანებას მთლიანად მოდუნების, ჩაეშვი მთლიანად აბსოლუტურ სიმშვიდეში. და ეხლა აბსოლუტური სიმშვიდე ეხება კანის ზედაპირს. შეიგრძენი, სად არის ცოტა დაძაბულობა შენს კანზე, და მოადუნე შენი კანის ზედაპირი. მოადუნე ყურები, მოადუნე შენი თავის ზედა ნაწილი, თმის ნაწილი, წარბები, კეფა, ენა. მოდუნდი, დღე გავიდა, დროა დასვენების. და დაესვენოს ყველა კუნთებმა, ძვლების ნაწილმა, და დაესვენოს ორგანოებმა, და დაესვენოს თელმა ორგანიზმის სისტემამ. მორჩი დაძაბულობას და სტრესის სიგნალების გადაცემას. მორჩა, დღე გავიდა. ჩვენ გვაქვს ბრძანება მთლიანად მოდუნების, და სხეული ხდება ერთდროულად სუბუქი. თითებიდან ფეხების დაბოლოებამდე მიდის სასიამოვნო მოდუნება. ტერფები, წვივები, მუხლები, თეცუები, მოადუნე მთლიანად. მოსდის ყველა კუნთი, მენჯის ფუძე, ზურგი, მხრები, კერძი, ფრჩხილები, თითები. მოდუნებულია მთლიანად. ყელი, კეფა, თავის თმის ნაწილი, ხერხემალი, ყველაფერი მთლიანად დუნდება. თვალები რბილი ხდება, ყურები დუნდება კიდევ უფრო. შენ აღარ გინდა ჩემი მოსმენა, აუცილებელია დასვენება. ისუნთქე სავსე მკერდით, მაგრამ შვიდი სუნთქვით იფიქრე იმაზე, რომ დღე იყო მშვენიერი. როგორი შეფასებაც არ უნდა მიგეცა, დღე იყო შესანიშნავი. და მან მოიტანა ბევრი გაკვეთილი ყველა ადამიანისთვის, და სხეულს ახლა ჭირდება დასვენება. გაუშვი არარეალიზებული ენერგია, გაუშვი გადამუშავებული ენერგია, გააკეთე ჩასუნთქვა ღრმად და გაუშვი ის დედამიწის სიღრმეში, იქ სადაც სუნთქავს დედამიწის შუაგული სიყვარულით. წარმოიდგინე, რომ შენ ამოისუნთქავ ყველაფერს, ყველაფერს, რაც გადამუშავებულია, და დედამიწა მიიღებს შენ სუნთქვას და დილით მოქცევს ძალას. ასეთი განსაკუთრებულობა აქვს პლანეტას, მიიღოს და შეავსოს ყველაფერი, რაც მას უყვარს, და ისინი, ვისაც უყვარს ის. შეიგრძენი შენი გული, მას უყვარს, გრძნობს,
ის სუნთქავს სიყვარულით მთელი სამყაროს მიმართ და რასასიამოვნო ამის შეგრძნება. შენ აღარ მისმინო, დაიცინე და ეს შენი სიზმარი იყოს ტკბილი ნათელი ფერებით და მოგეცეს პასუხები, მინიშნებები. შენი სიზმარი იყოს შენთვის მეგობარი, დაიცინე. მე კითხავ შენს ანგელოს, მოგიფრთხილდეს, იზრუნო შენ სხვალინდელ დღეზე, რომ შენ ყველაფერი ქონდეს საუკეთესოდ, გამოვლენილი სიყვარულით, და ამაზე იზრუნებს მთელი შენი სულიერი ოჯახი. ეხლა კი ღამე მშვიდობისა.